Riesce a quadrare i marnelusci, acti un regime scimimimdinare, obsamgera centralori da adglobri, heli supplevis armomat genlebi, sadaklos administrazio l'erteusci, scemavali supplevis mosacleuba scechnen, damati problemi bimoismides. Ziritad problema supplevis, scida cucebis, muaspalteba narcenebis, martui services, gaumjobeseba da sportuli, infrastrutturis, mozestrigaba da sachelda. Marnelusci, mosacleuba stangia, scia quadrare i mumalci cegetmeba. Ხუთმეტი ათასი მოსახლე ცხოვრობს ფაქტიურად აქ სადახლოში ერთ-ერთი დიდი სოფელი არის. Აქ პრობლემები რომელიც აქვთ მათ აღწერეთ ჩვენ ეს პრობლემები და ჩვენ მომავალ ბიუჯეტში რომ გავითვალისწინოთ. ხედავთ რომ შვენივრად ხდებიან ჩვენს ხელისუფლების წარმომადგენლებს და ის ღია ფორმატი რომელიც ჩვენ დღეს აქ გავმართეთ იყო ძალიან პოზიტიური. ძალიან დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდა სადახლოში ჩვენ მთლიანად მოაგვარეთ სასმელი წყლის პრობლემა. ახლა შენდება სასტრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი. ასევე შემდეგი წლისთვის ჩვენ დაგეგმილი გვაქვს 4 დიდი ქუჩის მთლიანი მოასფალტება. გაგრძელდება მოსახლეობასთან შეხვედრა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც და მოსახლეობისთვის. ეს შეხვედრები აუცილებლად ზრდება ყველა სოფელში.